centimetri a mese. Quello è standard. სოფელ თედოწმინდაში მიმდინარეობს ახალი სკოლის მშენებლობა. სკოლის მშენებლობის თხოვნა იყო სოფლის მოსახლეობიდან, ასევე სკოლამდე მისასვლელი გზის საფარი მოეწყობა ახალი თავის სანიაღვრე არხით. და მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნული პროექტი ხორციელდება სკოლის მუნიციპალური განვითარების ფონდის მხარდაჭერით, ხოლო გზის საფარს აკეთებს ადგილობრივი მუნიციპალიტეტი. ეს არის ის საქმე, რომელიც იყო მოსახლეობის თხოვნა და ხდება სრულყოფილად, როგორც სკოლის გარემონტება და ახალი სასწავლო წლისთვის სრულმზადყოფნაში იქნება სკოლა და სოფლის მოსახლეობა ისარგებლებს ახალი სკოლის ინფრასტრუქტურით. მიმდინარეობს გარე სამუშაოები, მობირკეთების სამუშაოები. ძირითადად დამთავრებულია საკანალიზაციო და გათბობის სამუშაოები. ასევე მიმდინარეობს შიდა სამუშაოები, ტიხრების მობირკეთების სამუშაოები, სველი წერტილების მობირკეთების სამუშაოები. რაც შეეხება შემოღობის სამუშაოებს, ნახევრად დამთავრებულია და ალბათ დაახლოებით თვის ბოლომდე მთლიანად მორჩება შემოღობის სამუშაოებიც. ახლა მიმდინარეობს გზების მოჭრის სამუშაოები, ძირითადად ბორდიურების დალაგება და მოხრეშის სამუშაოები. მთლიანად დამთავრებული არის ელექტრო სამუშაოების გაყვანილობა, როგორც მაღალი ძაბვის, ისე შიდა ქსელების მონტაჟი. ასევე დამთავრებულია გათბობის მილების მონტაჟი შიგნით სამუშაოებში. რაც შეეხება საკანალიზაციო სისტემას, მთლიანად ჩაყრილი არის, მიყვანილია ადგილამდე და ველოდებით, როდის დამონტაჟდება მთლიანი სისტემა. დანარჩენი სამუშაოები ალბათ მთლიანად 18 სექტემბრამდე დამთავრდება.